73 მოწამლული და პანიკაში მყოფი მოსახლეობა ლილოს ტერიტორიაზე საკნავთის დასახლებაში ქიმიური ავზი მწყობრიდან გამოვიდა და მიმდებარე ტერიტორიაზე ქლორმა გაჟონა. უკვე ცნობილია, რომავს ონკანი დაუზიანდა, რის გამოც ტერიტორიაზე მომწამლელი ნივთიერების გავრცელება მოხდა. ინტოქსიკაცია საკნავთის დასახლებაში მცხოვრებლების გარდა ტერიტორიაზე შემთხვევით გამვლელებმაც მიიღეს. საწარმო, სადაც ინციდენტი მოხდა, კომპანია კრისტალს ეკუთვნის. 73 მოწამლული ქალაქის სხვადასხვა საავადმყოფოში გადაიყვანეს. მოწამლულებს შორის ერთი ორსული ქალბატონი და მცირეწლოვანი ბავშვებიც არიან. როგორია დაშავებულთა ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ თემაზე პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ქეთი ხიდიშელი ისაუბრებს. ქეთი, რამდენი პაციენტი რჩება ამ დროისთვის თბილისის კლინიკებში? Ლევან, ამ დროისთვის საავადმყოფოებში რჩება 40 მოწამლული ადამიანი, მათ შორის არიან მცირეწლოვანი ბავშვები. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია, თუმცა ისინი გადაუდებელ მკურნალობას გადიან იაშვილის სახელობის კლინიკაში. ყველაზე მცირეწლოვანი მოწამლულებს შორის არის 2 წლინახევრის ბავშვი, მოწამლულებს შორის არის ასევე ორსული ქალბატონი. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობაც სტაბილურია, თუმცა მას მკურნალობა უტარდება ღუდუშაურის სახელობის კლინიკის რეანიმაციულ განყოფილებაში. ამ დრომდე ყველაზე მძიმე რჩება 18 წლის ლაშა ნარიმანიძის ჯანმრთელობის მდგომარეობა. ის დაავადებულია ასთმით, მას გუშინ საავადმყოფოში გადაყვანისას გაუჩერდა გული. ის ამ დრომდე შოკურ მდგომარეობაში იმყოფება. 12 პაციენტი შემოვიდა იმ ცნობილი შემთხვევიდან ზემო სასუქისების კატარის შევილებით. აქედან 3 იმთავითვე იქნა გაშვებული სახლში, 9 პაციენტი ჯერჯერობით აქ იმყოფება, მაგრამ 9-ის მდგომარეობა დამკმაყოფილებელია და სულ ახლოს საათებში წავლენ სახლში. იაშვილის კლინიკაში შემოყვანილია 9 პაციენტი, 9-ის მდგომარეობა დამკმაყოფილებელი ამჟამად იმყოფებიან დაკვირვების ქვეშ და ალბათ დღეს ბოლოს გაეწერებიან ბინაში. იმ ადგილთან ტრანსპორტმა გამოიარა გზის პირზე არის ის ადგილი, სადაც აფეთქდა და გამოიარა თვითონ ავტობუსმა და ხალხი შეწუხდა სუნზე და გაჩერება მოითხოვეს და რო გაჩერდა ავტობუსი ჩამოვიდნენ დაბლად. ზოგი ორსულით იყო ბავშვები იყვნენ ისთან ჩამოსვლის დროს ეს ასთმიანი ბავშვი რო იყო შეეკრა სუნთან. წამალი კი ჰქონდა ჯიბეში იხურებდა, მაგრამ გაითიშა უცბად გონებაში. მდგომარეობა არის მძიმე. მყოფება მართლის სუნთქვაზე ამჟამად არის რეანიმაციულ განყოფილებაში. მდგომარეობა ხდება კრიტიკულად. ამ დრომდე საგანგებო რეჟიმში მუშაობს თბილისის ყველა საავადმყოფო. გუშინ მომხდარი ინციდენტის შემდეგ საავადმყოფოებში შეიყვანეს 73 მოწამლული ადამიანი. გუშინ ღამის განმავლობაში გაწერეს 33 პაციენტი. ამ დრომდე მკურნალობას გადის 40 პაციენტი. ექიმები ჯერჯერობით ვერ აკეთებენ პროგნოზს 18 წლის ლაშა ნარიმანიძის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. მოწამლულების ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ქეთი ხიდიშელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თუ რა სახის მკურნალობა უტარდება დაშავებულებს, უფრო დეტალურად ამაზე ქრონიკის ეთერში ჯანდაცვის მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილი ისაუბრებს. მოგესალმებით ბატონო ზურაბ. მკურნალობის პარალელურად საინტერესოა, ვინ აანაზღაურებს ხარჯებს, რომელიც დაშავებულებს სამედიცინო დახმარებისთვის დაჭირდათ. ბუნებრივია ასეთ შემთხვევაში სახელმწიფო დგას ყველა პაციენტის გვერდით და შესაბამისად სახელმწიფო გაიღებს იმ ხარჯებს, რაც 73 პაციენტის მკურნალობას დაჭირდა წუხანდელი ღამიდან მოყოლებული. ამ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ აქ ინგოროყვას კლინიკაში უკვე მხოლოდ 5 პაციენტი რჩება. აქედან 3-ის მდგომარეობა აბსოლუტურად დამაკმაყოფილებელია. ერთი ლაშა ნარიმანიძის შესახებ თქვენ ახლა უკვე ისაუბრეთ. არის მეორე ქალბატონიც, რომელსაც ასევე ასთმა ჰქონდა, მაგრამ მისი მდგომარეობა საკმაოდ ნორმალურია, როგორც ექიმები ამბობენ. ლაშა ნარიმანიძის მძიმე რჩება. სხვა კლინიკებში ბუნებრივია ჩვენ ვაგრძელებთ შემოვლებს. სხვა კლინიკებშიც ნენელა ხდება პაციენტების გაწერა სახლებში, თუმცა ამავდროულად ჩვენ კონტროლზე გვყავს სიტუაცია, რომ თითეული პაციენტი, რომელსაც შეიძლება მოგვიანებით კვლავ დაჭირდეს გარკვეული ტიპის ამბულატორიული მომსახურება, კონტაქტზე ვართ თითოეულ მათგანთან და თითოეულ მათგანს დავეხმარებით საიმისოთ, რომ მათ ჯანმრთელობას და სიცოცხლე საფრთხე არ იმუქრება, მაგრამ ჯანმრთელობის გაუარესება თუ მოხდება, ჩვენ ბუნებრივია კონტროლზე გვყავს სიტუაცია აყვანებით. ბატონ ზურაბ, სწორედ ამ თემაზე მინდა ჩაგეკითხოთ, ექიმების პროგნოზით ხომ არ არის მოსალოდნელი რომელიმე პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება მოსალოდნელი? როგორც ექიმები ამბობენ, ეს მოსალოდნელი არ არის, თუმცა ცალკეულ შემთხვევებში თუ კი ადამიანს ქონდა გარკვეული პრობლემები ფილტვებთან დაკავშირებით, შეიძლება სასუნთქზებთან დაკავშირებით შეიძლება იყოს გარკვეული ტიპის გართულებები, მაგრამ მინდა დავამშვიდო თითოეული პაციენტი და მათი ახლობელი, რომ სახელმწიფო მათ გვერდით დგას და ჩვენ თითოეულ მათგანს მაქსიმალურ ყურადღებას მივაქცევთ.
ქრონიკის ეთერში მოწამლულებთან დაკავშირებით ჯანდაცვის მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილი საუბრობდა, მისი თქმით, დაშავებულების მკურნალობის ხარჯებს მთლიანად სახელმწიფო აანაზღაურებს. ქლორმა საკნავთის დასახლებაში გვიან ღამით მეორედაც გაჟონა, რის შედეგადაც მომწამლელი ნივთიერება გარემოში კიდევ უფრო დიდი დოზით მოხვდა. ადგილზე გარემოს დაცვის სამინისტროს შესაბამისი სამსახურები იყო მობილიზებული და მათ საკნავთის დასახლებაში ჰაერის სინჯები აიღეს. რა შედეგები დაფიქსირდა ჰაერის სინჯების შემდეგ? ამ საკითხზე პირდაპირ ეთერში ქრონიკის კითხვებს გოგა ხაჩიძე უპასუხებს. მოგესალმებით ბატონო გოგა, იმ ტესტების და სამუშაოების მიხედვით, რომელიც თქვენმა უწყებამ ჩაატარა, რამდენად უსაფრთხოა ამ წუთისთვის საკნავთის დასახლებაში გარემო? ამ წუთს სრული პასუხისგებლობით უნდა გითხრათ, რომ არის აბსოლუტურად უსაფრთხო, გარკვეულ ადგილებზე იქ სადაც მოხდა გაჟონა შეიგრძნობენ ალბათ სულს, თუმცა ეს არ არის ასე ვთქვათ ჯანმრთელობისთვის საშიში. გარემოსაც შეეხება მიდის ჰაერის ანალიზი, ჰაერის სინჯების აღება, წყლის ანალიზის გაკეთება. ვერ ვიტყვი რომ ეს არის რაღაცა ისეთი ძიმე, ვთქვათ, მდგომარეობა გარემოსთვის, ეს ის ქლორია, რომელსაც ჩვეულებრივად სასმელი წყლის ასე დამუშავებისთვის იყენებენ. უბრალოდ ამ ქლორის დიდი რაოდენობით ერთ ადგილზე ვთქვათ კონცენტრირებამ გამოიწვია სამწუხაროდ ჩვენთან მოქალაქეების მოწამლა. დანარჩენი ყველა შესაბამისი სამუშაო ტარდება, პრაქტიკულად შედეგების აღმოფხვრაზეა ახლა საუბარი, თუ რამე მცირე შედეგი დარჩა, შესაბამისი სამსახურები არიან ადგილზე, მეც გახდით ადგილზე და ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ შედეგები აღმოიფხვრას და არანაირი ზედმეტი ვთქვათ დამატებითი რამე ცუდი ზეგავლენა არ მოახდინოს ამ ფაქტმა არც მოსახლეობას და არც გარემოს. წინასწარი ცნობებით ქლორის გარემოში მოხვედრა ავზის ონკანის დაზიანებამ გამოიწვია. თქვენი ინფორმაციით ხომ არ იყო სხვა შეცდომა ამ თქვათ უსაფრთხოების ნორმების დარღვევა, რამაც საბოლოოდ ადამიანების სიცოცხლეს შეუქმნა საფრთხე? ეს ალბათ გამოძიების სათქმელია, მიმდინარეობს გამოძიება, სხვა უწყებაა ჩართული და მე ვერ მოგახსენებთ ამაზე. ამაზე ალბათ სხვა უწყების წარმომადგენლები გააკეთებენ კომენტარს. დიდი მადლობა. ქრონიკის პირდაპირ ეთერში გარემოს დაცვის მინისტრი გოგა ხაჩიძე საუბრობდა. გარემოს დაცვის სამინისტროს შესაბამისმა სამსახურებმა უკვე აიღეს ჰაერის სინჯები ტერიტორიაზე და მინისტრის განცხადებით ადგილზე ცხოვრება და ასევე საქმიანობა არის უსაფრთხო. ინციდენტი, რომელმაც ათობით ადამიანის მოწამვლა და მოსახლეობა პანიკაში ჩააგდო, ღამის 22 საათზე მოხდა. საკნავთის დასახლებაში ქიმიური ავზი მწყობრიდან გამოვიდა და მიმდებარე ტერიტორიაზე ქლორმა გაჟონვა დაიწყო. საწარმოს, სადაც ინციდენტი მოხდა, კომპანია კრისტალს ეკუთვნის, როგორ ვითარდებოდა მოვლენები საკნავთის დასახლებაში. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი. საკნავთის დასახლებაში ქიმიური ავზი მწყობრიდან გამოვიდა. შემთხვევა ღამის 10 საათზე მოხდა. არსებული ინფორმაციით ავზ ონკანი დაუზიარდარის გამოც მომწამლავმა ნივთიერებამ გაჟონა. დიდი რაოდენობით გავრცელებულმა მავნე გამონაბოლქვმა 73 ადამიანის ინტოქსიკაცია გამოიწვია. შემთხვევის ადგილზე მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ სპეციალური სამსახურები. დაზიანებული ავზი დასახლებული ტერიტორიიდან დაუსახლებელ ადგილზე გადაიტანეს. ილოს დასახლებაში რამდენჯერმე ჩატარდა ჰაერის ტესტი. ამ დროისთვის ტემპერატურა ნორმის ფარგლებში. სუნი წამოვიდა რა და მოსახლეობა პანიკაში ჩავარდა და გაიქცე ნაკეთებიდან და ძალიან ცუდად იმოქმედა ხალხზე. გამოვედით სახლიდან და ვიგრძენი ქლორის სუნი. და ვხედავ აი ესეთი სიტუაცია არიგებდნენ ძელი და მივიღეთ ძე. ადგილობრივ კერძო საწარმოში მიმდინარეობდა ქლორის ავზის გადატანა, რის შედეგადაც მოხდა გაჟონვა ქლორის. როგორც ყოველთვის დროულად გამოცხადა სამაშველო სამსახური, ჩაატარა შესაბამისი სამუშაოები. ამ დრომდე საგანგებო რეჟიმში მუშაობს თბილისის ყველა საავადმყოფო. მოწამლულები ინგოროყვას სახელობის კლინიკაში, ხუდუშაურის იაშვილისა და მიხაელოვის სახელობის კლინიკაში არიან მოთავსებულები. განსაკუთრებით მძიმეა 18 წლის ახალგაზრდა საავადმყოფოში გადაყვანისას სასწრაფო დახმარების მანქანაში გული გაუჩერდა. ის ამ დრომდე შოკურ მდგომარეობაშია. მოწამლულთა შორის არის ერთი ორსულიც. თბილისის ყველა საათისათვის 33 ამოტყოფი უკვე გაეწერა ბინაზე და ვფიქრობ, რომ უახლოესი საათების განმავლობაში დარჩენილი 40 ამოტყოფიდან 39-იც გაეწერება. რაც შეეხება ყველა სამედიცინო ხარს, ყველა პაციენტისას, რომლებსაც თბილისის კლინიკებს მიმართეს, მთლიანად დაფარავს სახელმწიფო. ნავთის დასახლებაში ტრაგედიის დროს დაშავებული ადამიანები მიხეილ სააკაშვილმა მოინახულა. საქართველოს პრეზიდენტი ინგოროყვას სახელობის საავადმყოფოში გვიან ღამით მივიდა. ქვეყნის პირველი პირი პირადად დაინტერესდა დაშავებულთა მდგომარეობით და მეტ პერსონალს დაესაუბრა. ინგოროყვას საავადმყოფოში მიხეილ სააკაშვილს ჯანდაცვის მინისტრიც ახდა. უკვე გადაწყდა, რომ 73-ვე პაციენტის მკურნალობის ხარჯებს საქართველოს მთავრობა დაფარავს.
რა სიმწრებია? ესენი იყო მოწამვლის სიმწრები, იყო სუნთქვის უკმარისობები და იყო ესეთი აჩქარებული სუნთქები, ყველას გადაღებულია ფილტრები, გადაღებულია კომპიუტერში. შევიდა შიგნით ორგანიზმში. სუნთქვის იმის აირით. რესპირატორული ინფექცია პრინციპში. სად იყავით ეს რომ მოხდა გაჟობა? აბა შიგნით იყავით შენობაში? ავტობუსში იყო. ავტობუსი იყო ახლოს. საიდან სად მიდიოთ საწყობ? ბატონო? და ვიხდი რომ რაღაცა ეს იყო თუ? ვერ ვიხდით ჩოლო. გამიგია რაფერი და გონებას კარგავდი, ვიღაცა გამიჩერა, აი არც ვიცი ვინ არის, რომ დიდი მადლობა. არა, მე არ ვატარებ. ქუჩაზე ვიყავ გადმოსული მაღაზიაში. გავაჩერებინე просто რა. და ქუჩაზე გადავდიოდი რაღაც და უნდა მიყიდა რაღაცა და თვითონ გავხდი და ყველა გარბოდა და გავიქცევი ვიღაცა გამიჩერა და ჩაჯეშიო. და ჩაუჯეში და სახეზე მიყავდა არ დაგეძინოსო რა და აქ რომ მომიყვანა, გონებას კარგავდა, აქ რომ მოვიდი ახლა. რა ვიცი, ძალიან კარგავ და თვითონ გავხდი მაგილად რა. მთელი სასწრაფოების მობილიზება მოხდა იქ ადგილზე და მთელი ეს დაახლოებით 50-ზე მეტი პაციენტი უკვე სასწრაფოებმა წამოიყვანეს. ეხლა განზავდა თორე პირველი ალბათ ახლო შემთხვევაში ტოქსიკური. ერთი ბავშვია რომელიც კარგად არის. როგორც ამბობთ საცობი გამოაღვიძო. ეს 18 წლის ბიჭი სად იყო? ძალიან ახლო იყო? ძალიან ახლო იყო. და მას თავის დაავადებაც ჰქონია გულის და ესე გაუშვებთ ამათ, ხო? კი, როგორც კი დასწავლეთ სუნთქვას აღადგენენ ეს საბრუწყოები. და ზევადიანი ეფექტები ხო არა? არა. ესენი არ არის, ესენი აბსოლუტურად ყველაფერი გამოსულია უკვე ორგანიზმიდან. გამეტები დახმარება ხო? არა, მადლობთ. ქლორი ეს არის მომწამლავი ნივთიერება, მას გამაღიზიანებელი და მხუთავი თვისებები გააჩნია. ხველა, პირისყრუ სიმშრალე, ღებინებად, კიბილი და შებერივობა მუცლის ზედა არეში, თავბრუსხვევა და საერთო სისუსტე. ამ სიმპტომებით გამოიხატება ქლორის მოწამვლა, რაც სასუნთქი გზების დაზიანებასა და ასთმურ შეტევას იწვევს. დაზიანებული მკურნალობის შემთხვევაში შემთხვევა შესაძლოა ფატალურად დასრულდეს. არის გამაღიზიანებელი აირი, რომელიც მოქმედებს პირველ რიგში სასუნთქებზე. გააჩნია ექსპოზიციის პერიოდს, თუ ხანგრძლივი ექსპოზიცია არის, მაშინ სერიოზული დაზიანება შეიძლება გამოიწვიოს. ეს არის აკროლადი ნივთიერება, რომელიც ადვილად დაიშლება, სათანადო დამუშავების შემდგომ ტერიტორია იქნება ჩვეულებრივად გამოსაყენებელი. საწარმო, სადაც ინციდენტი მოხდა, შეპესე კრისტალს ეკუთვნის. სამართალდამცავები ამ დრომდე კითხავენ კომპანიის დირექტორს. მომხდარზე საქმე 240 მუხლით აღიძრა, რაც სამუშაოს მიმდინარეობისას უსაფრთხოების ნორმების დარღვევით კვალიფიცირდება. არ არის გამორიცხული, რომ ძიების პროცესში 240-280 მუხლმა ჩაანაცვლოს, რაც ბუნებისთვის საშიში ნივთიერების არასათანადო მოპყრობას და გარემოს დაბინძურებას გულისხმობს, რამაც ადამიანებს საფრთხე შეუქმნა.